საყვარელი სიმღერა. Exit Music for a Film Radiohead-ის. მუსიკას მოგესმენთ და უნდა შეეფასო ერთიდან 10-მდე. აი 8 იყოს რა. 8. შენ საყვარელი სიმღერა? Spirit in the Sky. მუსიკას მოგესმენთ. ერთიდან 10-მდე შეაფასე და შემდეგ მითხარი შენი საყვარელი სიმღერაც. ჩავტეთ მუსიკა. შევაფასო? ერთიდან 10-მდე. 10. 10. ახლა შენი საყვარელი სიმღერა უნდა მითხრა. აუ, ესე საყვარელი სიმღერა არ მაქვს. ხასიათს გააჩნია. ერთი უნდა მითხრა უეჭველი, ერთი კონკრეტული. გავამართო ჩაწერება რა. მუსიკას მოგასმენინებ, შეაფასე ერთიდან 10-მდე და მითხარი შემდეგ შენი საყვარელი სიმღერაც. 7. 7? შენი საყვარელი სიმღერაც უნდა მითხრა. კენდრიკ ლამარის სქვალ ლავ. მუსიკას მოგასმენინებ და შეაფასე ერთიდან 10-მდე. Woke up looking for the broccoli. High key, keep a horn on me, that Marcy. IP, ownership, the blueprint is by me. Mr. Get Off, I get off at my feet. 10-დან 9 რა. 10-დან 9. შენი საყვარელი სიმღერა? იმ გარემოებებიდან გამომდინარე, რაც მე მაქვს ამ ცხოვრებაში, ავტორს გეტყვით რა, Cigarettes After Sex. ერთი უფრო კონკრეტული ძირითადი. Heavenly. მუსიკას მოგასმენინებ და შეაფასე ერთიდან 10-მდე. 10. შენი საყვარელი სიმღერა? რამშტეინის Mein Herz brennt. დაწერე კომენტარებში შენ რამდენს დაუწერდი ამ სიმღერას ერთიდან 10-მდე და გაგვიზიარე შენი საყვარელი სიმღერაც. Mein Herz brennt. და არ დაგავიწყდეს, რომ ჯოის მალე მაღაზიებშიც ნახავ.